მოგესალმებით. დღეს გამართა სამთავრობო კომისიის ხდომა, სადაც განვიხილეთ სასპორტო ინფრასტრუქტურის განვითარებასთან დაკავშირებული საკითხები. დღეს იმშელეთ სტადიონებთან დაკავშირებულ თემებზე, როგორც მოგეხსენება, ჩვენ გვაქვს დაანონსებული თბილისში ახალი მასშტაბური სტადიონის მშენებლობა, რომელიც დაიტევს 70,000 მაყურებელს. ამას აქვს თავისი სხვადასხვა საფუძველი. პირველ რიგში არის მაღალი მოთხოვნა საგანგებო მნიშვნელობის მქონე მატჩებზე, როგორც მოგეხსენებათ, ჩვენი მოქმედი სტადიონი, დინამო სტადიონი, ბორის ბაიჯაძის სახელობის სტადიონი იტევს მხოლოდ 14,000 მაყურებელს. მოთხოვნა არის ბევრად მეტი, როდესაც საქმე ეხება საერთო უბრალოდ ნაკრების მატჩებს. ამ მოთხოვნის გათვალისწინებით, რა თქმა უნდა, მიზანშეწონილია ახალი, უფრო მასშტაბური სტადიონის არსებობა ჩვენს დედაქალაქში. გარდა ამისა, ეს იქნება ერთგვარი საიმიჯო პროექტი, რომელიც რა თქმა უნდა ძალიან დადებითად აისახება ჩვენი ქვეყნის საერთაშორისო ასე ვთქვათ იმიჯზე, იქნება რეზონანსული პროექტი. ჩვენი ერთ-ერთი ამბიციური ამოცანა გახლავთ ჩემპიონთა ლიგის ფინალის მასპინძლობა ახალ სტადიონზე, ესეც იქნება საიმიჯო კუთხით რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა. ეს სტადიონი კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, განკუთვნილი იქნება როგორც საფეხბურთო მატჩებისთვის, ისევე სარაგბო მატჩებისთვის. ასევე აქ იქნება უზრუნველყოფილი ახალი საკონცერტო ინფრასტრუქტურა, ამ კუთხითაც მოქმედი ინფრასტრუქტურა არის პრობლემური. ჩვენ ახალ სტადიონზე გვექნება იმის შესაძლებლობა, რომ უმაღლესი დონის კონცერტებს უმასპინძლოთ ჩვენს დედაქალაქში. შესაბამისად, იმზიდველობა ჩვენი ქვეყნის ტურისტული თვალსაზრისითაც გაიზრდება ამ ახალი ინფრასტრუქტურის მშენებლობის შედეგად. ეს იქნება მულტიფუნქციური ინფრასტრუქტურა და გარდა სასპორტო დატვირთვისა და ასე ვთქვათ საკონცერტო დატვირთვისა, აქ იქნება უზრუნველყოფილი საკონვენციო ცენტრის არსებობა. დღეს არ აქვს ქვეყანას ეგრეთ წოდებული საგამოფენო საკონვენციო ცენტრი, სადაც ასეთი ტიპის მაღალი რანგის ღონისძიებებს შეიძლება უმასპინძლოს ჩვენმა ქვეყანამ, ჩვენმა დედაქალაქმა საკონვენციო ცენტრის ფუნქციასაც შეითავსებს ახალი სტადიონი. და რა თქმა უნდა, ახალი სტადიონის მშენებლობა ხელშეუწყობს საკლუბო ფეხბურთში, ასევე რაგბიში ინვესტიციების მოზიდვას. ბევრი თვალსაზრისით არის მნიშვნელოვანი ეს პროექტი. ჩვენ გარდა ამისა, თბილისის სტადიონის გარდა ვიმშელეთ ასევე რეგიონულ ინფრასტრუქტურაზე. განვიხილეთ შესაბამისი პროექტები. 40-ზე მეტ ლოკაციაზე არის დაგეგმილი ინფრასტრუქტურის გაუმჯობესება. გამომდინარე იქიდან, რომ ქართულ სპორტს აქვს დღეს უპრეცედენტო წარმატება სხვადასხვა სფეროში, სხვადასხვა მიმართულებით, მოთხოვნაც არის ბავშვებში გაზრდილი, ამას ამ ეტაპზე არსებული ინფრასტრუქტურა ვერ პასუხობს, შესაბამისად ჩვენ გვჭირდება ინფრასტრუქტურის განვითარება მთელი ქვეყნის მასშტაბით რეგიონებში, იმისათვის, რომ ამ მოთხოვნას უპასუხოთ. გარდა ამისა, არაერთ ქალაქში, სადაც არის ტრადიციები, როგორც ფეხბურთის მიმართულებით, ასევე რაგბის მიმართულებით, არის ინტერესი აშენდეს ახალი სტადიონები, მოხდეს არსებული სტადიონების რეაბილიტაცია, ახალი მინდვრები იყოს უზრუნველყოფილი, როგორც ბავშვთა ფეხბურთისთვის და რაგბისთვის, ასევე ზოგადად სპორტის განსავითარებლად. ამ მიმართულებითაც დღეს ვიმშელეთ კონკრეტულ გეგმაზე და უახლოეს მომავალში ეს გეგმა წარდგენილი იქნება საზოგადოების წინაშე. განვიხილეთ ვადები, განვიხილეთ მიმდინარე სამუშაოები, რაც განსაკუთრებით უკავშირდება თბილისის სტადიონის მშენებლობას. მე უკვე აღნიშნე, რომ არც ერთი დღე და არც ერთი კვირა არ უნდა დაიგარქოს იმისათვის, რომ ჩვენ სათანადო ვადებში დავასრულოთ ამ პროექტის განხორციელება. ჩვენ შევჯერდით დღეს კომისიის ხდომაზე იმასთან დაკავშირებით, რომ ჰოლანდიური კომპანია გაგვიწევს საკონსულტაციო მომსახურებას. შემუშავდება ერთგვარი მასტერპლანი, კონცეფცია ახალი სტადიონისთვის ჩვენს ჰოლანდიელ პარტნიორებთან ერთად, რომელსაც ჩართული ეყოლება მათ შორის UEFA-ს ექსპერტები ამ სტადიონის კონცეფციის შემუშავების პროცესში. მთელი ამ წლების განმავლობაში, როდესაც სრულობა მიეცემა სტადიონის მშენებლობას, მთელი პერიოდის განმავლობაში ისინი გაგვიწევენ ჩვენ საკონსულტაციო მომსახურებას. უახლოეს მომავალში გაფორმდება, უახლოეს დღეებში გაფორმდება შესაბამისი ხელშეკრულება და დეტალურ ინფორმაციას ამ ორგანიზაციასთან დაკავშირებითაც წარმოგიდგენთ ამის შემდეგ. კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის სპორტის განვითარება, შესაბამისად სასპორტო ინფრასტრუქტურის განვითარება, ახალი სტადიონის მშენებლობა, ჩვენს ქალაქებში შესაბამისი ინფრასტრუქტურის განვითარება, რეგიონებში შესაბამისი ინფრასტრუქტურის განვითარება და დარწმუნებული ვარ, რომ ეს ყველაფერი დამატებით შეუწყობს ხელს ჩვენი სპორტის წარმატებას, სპორტის განვითარებას, რაც არის ჩვენი სიამაყის განსაკუთრებული საკანი. დიდი მადლობა. თუ არ გითხები.
მოგესალმებით, გიორგი აბაზაძე, ტელეკომპანია იმედი. პირველ რიგში კითხავთ ამ უპრეცედენტო პროექტზე, ტერიტორია თუ განისაზღვრა, სად განთავსდება სტადიონი. დღეს ჰქონდა საუბარი ლოკაციაზე და სხვადასხვა ალტერნატიული ლოკაცია განვიხილეთ. ჩვენ არ გავუსწრებთ წინ მოვლენებს, დავალოდებით ჰოლანდიურ კომპანიას. მათი რჩევა იქნება საგანგებოდ მნიშვნელოვანი ბუნებრივია ლოკაციის შერჩევის პროცესშიც. ანუ ერთ-ერთი მისია ამ კომპანიის იქნება ის, რომ ჩვენ უნდა დაგვეხმაროს ლოკაციის შერჩევაში. ყველა შემთხვევაში ეს იქნება გარეუბანი, ქალაქის გარეუბანი, ეს არის თანამედროვე სტანდარტი იმისათვის, რომ ლოჯისტიკურად იყოს ადვილად მისასვლელი შესაბამის ლოკაციამდე. არის ამ ეტაპზე შერჩეული ორი ძირითადი ლოკაცია, ორივე არის ოპტიმალური და ამ ორიდან ალბათ ერთ-ერთზე შევჯერდებით, დავალოდებით ჰოლანდიური კომპანიის რჩევას ამასთან დაკავშირებით. სხვა პოლიტიკური კითხვებიც მექნება, რამდენიმე კითხვას დავსვამ, დავიწყებ ბიძინა ივანიშვილის ადვოკატების განცხადებით, როგორც მოვისმენეთ, შვეიცარიული ბანკი ხელოვნურად უქმნიდა კლიენტს პრობლემებს ფინანსურ ხელმისაწვდომობაზე გადარიცხვებზე, ასევე იგივე ბანკი უარს ამბობს ქართულ გამოძიებასთან ითანაშრომლოს გიორგი ბაჩიაშვილის საქმეზე და ასევე დღეს უკვე როგორც მოვისმენეთ, უცხოურმა მედიამ უარი თქვა გააშუქოს აღნიშნული პრობლემა იმის მიუხედავად, რომ თავდაპირველად თქვეს, რომ იმუშავებდნენ ამ პრობლემაზე, რასთან გვაქვს საქმე. სრულად აშკარაა, რომ ამ ყველაფერს აქვს კაფიოდ პოლიტიკური საფუძველი. თქვენ იცით, რომ ბატონი ბიძინა ივანიშვილის ანგარიშის ძარცვა დაიწყო 2008 წელს, მას შემდეგ რაც ბიძინა ივანიშვილმა უარი თქვა ყოველგვარ კომუნიკაციაზე მიხაილ სააკაშვილთან და რაც შეეხება ახალი ეტაპის პრობლემებს, ეს პრობლემები შეიქმნა უკრაინაში ომის დაწყების შემდეგ, როდესაც საქართველოს მიმართ წამოვიდა კონკრეტული მოთხოვნა, რაზეც ჩვენ არ დავეთანხმეთ შესაბამის სუბიექტებს და ამასთან დაკავშირებით წარმოიქმნა პრობლემები ბატონ ბიძინა ივანიშვილსაც, როდესაც გაიყინა თანხები მის ანგარიშზე შვეიცარიულ ბანკში. ეს არის თავიდან ბოლომდე პოლიტიკური მედიაში, რა კოორდინაციასაც ხედავთ საერთაშორისო მედიაში, რა თქმა უნდა, ამასაც აქვს თავიდან ბოლომდე პოლიტიკური საფუძველი. ეს ყველაფერი გამოიყენებოდა შანტაჟის ინსტრუმენტად ბატონ ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ. ხედავთ, რომ ეს პროცესი გრძელდება. კიდევ ერთხელ უნდა ითქვას ერთი მარტივი რამ. როგორი შანტაჟიც არ უნდა განხორციელდეს, რა თქმა უნდა, ბიძინა ივანიშვილი არც ერთ შემთხვევაში არ დათმობს ამ ქვეყნის საერთაშორისო ინტერესებს. თქვენ იცით, რომ 2011 წელს ის პოლიტიკურ პროცესში შემოვიდა ძალიან დიდი რისკის ფასად და ყველაფერი გვერდზე გადადო, იმის გამო, რომ იმ მომენტში ეს იყო ერთადერთი ალტერნატივო გზა ქვეყნის ინტერესების დაცვისთვის და ასე იყო ეს 2022 წელსაც, მიუხედავად იმისა, რომ იყო ძალიან სერიოზული ზეწოლა, იყო სერიოზული შანტაჟი, არც ერთ ეტაპზე, რა თქმა უნდა, არც კი უფიქრია ვინმეს ისეთი ნაბიჯის გადადგმა, რომელიც ჩვენი ქვეყნის განადგურებასთან იქნებოდა დაკავშირებული. შესაბამისად, ცალსახად ეს არის პოლიტიკური შანტაჟი, სამწუხაროა, რომ ოდესღაც ცნობილი შვეიცარიული საბანკო სისტემა, რომელიც განთქმული იყო თავის საიმედოობით, დღეს გამოიყენება პოლიტიკური შანტაჟისთვის, ამით ანგრევენ რეალურად თვითონ შვეიცარიულ ბანკებს, მაგალითად კრედიტ სუისის აქციების ფასი 100-ჯერ და მეტად არის გაუფასურებული. თავის დროზე თუ იყო კრედიტ სუისის აქციის ფასი 80 ფრანკი, დღეს 1 ფრანკს არის ბევრად ჩამოცილებული და ამითაც რა თქმა უნდა სარგებლობენ კონკრეტული სუბიექტები, რომლებიც იაფად ყიდულობენ შესაბამის აქციებს. ეს არის თავიდან ბოლომდე პოლიტიკური კოორდინაციის შედეგი, იყო კონკრეტული ძალიან მძიმე მანკიერი ინტერესი ჩვენი ქვეყნის მიმართ, რაც ითვალისწინებდა ჩვენი ქვეყნის რეალურად განადგურებას, მეორე ფრონტის გახსნას და სწორედ ამას უკავშირდება ეს პოლიტიკური ინტერესები, რის გამოც ხდება შვეიცარიული ბანკების უკვე გამოყენება ბატონი ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ. აქვე კითხავთ გიორგი ბაჩიაშვილზე, მან თავად თქვა, რომ ის აფინანსებს აქციებზე დაზარალებულებს და სამსახურებიდან გათავისუფლებულებს. ეს ხელწერა ზოგადად შესაბამისი ძალების, ისინი უზრუნველყოფენ იმას, რომ მორდულმა ადამიანმა ჩაიდინოს დანაშაული, წაიღოს მათ შორის თანხები ამ დანაშაულის შედეგად და შემდეგ ახარჯინებენ ამ თანხებს პოლიტიკური მიზნებისთვის. რა თქმა უნდა, თვითონ დანაშაულის დეტალებზე უნდა იმშელოს შესაბამისმა უწყებამ, სასამართლო ხელისუფლებამ, მაგრამ ზოგადად ხელწერა არის აბსოლუტურად ნათელი და გამოკვეთილი. ასეთი ხელწერით მოქმედებენ ისინი სხვა შემთხვევებში, თქვენ იცით მაგალითად იგივე კეზერაშვილის შემთხვევა, როდესაც მას მოაპარინეს ჯერ ფული ჩვენი ჯარის ხარჯზე, ბიზნესის ხარჯზე, შემდეგ ევროპელი პენსიონერების ხარჯზე და შემდეგ დღეს უკვე ახარჯინებენ ამ მოპარულ ფულს პოლიტიკური მიზნებისათვის. ზუსტად იგივე ხელწერა იკვეთება ბაჩიაშვილის შემთხვევაშიც.
გითხავთ ასევე დონალდ ტრამპის გადაწყვეტილებაზე 90 დღით შეიზღუდა ამერიკული ფულის გაცემა, მათ შორის არასამთავრობოებზე. თქვენ ქართული ოცნების ლიდერები ხშირად საუბრობდით, რომ არამიზნობრივად იხარჯებოდა მათ შორის საქართველოში ამერიკული ფული. როგორ ფიქრობთ, რას შეცვლის ტრამპის ეს გადაწყვეტილება და სად მოდიოდა ეს ფული, როგორ იხარჯებოდა, იყო თუ არა გამჭვირვალე მაგალითად საქართველოში? ჩვენ მივესალმებით ამ გადაწყვეტილებას. ჩვენ საუბრობდით მთელი ამ პერიოდის განმავლობაში, განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც დავაინიციირეთ გამჭვირვალობის შესახებ კანონი, იმაზე, რომ არა მარტო არამიზნობრივად იხარჯებოდა გარკვეული თანხები, რომლებიც შემოედინებოდა ჩვენს ქვეყანაში, ქვეყნის გარედან, არამედ აქ საუბარი იყო პირდაპირ ხშირ შემთხვევაში რევოლუციური პროცესების დაფინანსებაზე. ხო, რაც ხელის გულზე დევს. რეალურად თქვენ ნახეთ, რომ 4 წლის განმავლობაში, 3 წლის განმავლობაში უბრალოდ ჩვენს ქვეყანაში იყო რევოლუციის ორგანიზების 4 მცდელობა, 4 ჩავარდნილი მცდელობა და 4-ვე შემთხვევაში იკვეთებოდა უცხოური დაფინანსება, მათ შორის ამერიკული დაფინანსება. რა თქმა უნდა, ამის გადახედვა ტრამპის ადმინისტრაციის მხრიდან, პრეზიდენტის ადმინისტრაციის მხრიდან არის ძალიან მნიშვნელოვანი. თქვენ გახსოვთ ასევე დისკუსია გამჭვირვალობის შესახებ კანონის გარშემო, მაშინ ჩვენ გვეუბნებოდნენ, რომ ერთმანეთსგან არ ვარჩევდით, მაგალითად, რუსეთს და დასავლეთს, ჩვენ ვუვდით მარტივ რამეს. მნიშვნელობა არ აქვს, ვინ უპირისპირდება, საიდან უპირისპირდებიან ქვეყნის ინტერესებს. თუ ამერიკული ფული გამოიყენება ქვეყანაში არასწორი პროცესების წარსამართად, რა თქმა უნდა, აქაც უნდა დაიცვას ქვეყანამ საკუთარი ეროვნული ინტერესები, ისევე როგორც რუსეთთან რო ხდებოდეს იგივე რამ. არავითარი განსხვავება არ არის, ქვეყანას აქვს სუვერენიტეტი და სუვერენიტეტი უნდა იყოს ყველასთან მიმართებით დაცული. და ეს ძალიან კარგად წარმოაჩინა რეალურად პრეზიდენტ ტრამპის შესაბამისმა გადაწყვეტილებამ გამოჩნდა პირდაპირ რომ თანხები, ამერიკული თანხები ხშირ შემთხვევაში გამოიყენებოდა არასწორი პროცესების დასაფინანსებლად. კონკრეტული ქვეყნების სუვერენიტეტის შესარყევად, რაც ჩვენ ვამბობდით და რასაც გვაკრიტიკებდნენ, რომ ჩვენ ერთ სიფრთხეზე ვაყენებდით მაგალითად რუსეთს და ამერიკას და შემდეგ, ამ ჩვენი მსვლელობის სისწორე დაადასტურა პრეზიდენტ ტრამპის ადმინისტრაციის გადაწყვეტილებამ და პირადად პრეზიდენტის გადაწყვეტილებამ. თქვენ ახსენეთ რევოლუციური პროცესები და მაშინ კითხავთ რობერტ ფიცოს განცხადებაზე. სლოვაკეთის ტერიტორიაზე არის ექსპერტთა ჯგუფი, რომელიც მონაწილეობდა საქართველოს მოვლენებში, ასევე უკრაინის მაიდანში და ამზადებს გადატრიალებას სლოვაკეთში. შევაფასოთ. ეს არის აბსოლუტურად ლოგიკური, ასე ვიტყოდე, მე დეტალები რა თქმა უნდა არ ვიცი ამასთან დაკავშირებით, მაგრამ ეს არის აბსოლუტურად ლოგიკური, აბსოლუტურად ერთი ხელიდან არის კოორდინირებული ასეთი ტიპის პროცესები სხვადასხვა ქვეყანაში. მე ხშირად ციტირებდი ხოლმე რობერტ ფიცოს პრემიერის, სლოვაკეთის პრემიერის კონკრეტულ ვიდეო მიმართვას, აწუთიან ვიდეო მიმართვას, სადაც ის აღწერს სლოვაკეთში მიმდინარე პროცესებს, მათ შორის ლიბერალური ფაშიზმის განვრცობას სლოვაკეთის ტერიტორიაზე, რასაც ის აღწერს თავის აწუთიან მიმართვაში, არის აბსოლუტურად იდენტური იმისა, რაც ხდება საქართველოში. შესაბამისად, ასეთი პირდაპირი კოორდინაცია არათუ ვერ გამოირიცხება, არამედ არის აბსოლუტურად ლოგიკური. შესაბამისად, მე ვერ შევიდანდი, რა თქმა უნდა, სლოვაკეთის პრემიერის ამ განცხადებაში. ასევე კითხავთ ოპოზიციისა და მესამე სექტორის ნაწილი რამდენიმე დღეა ვერ პასუხობს კითხვას, რამდენი სქესი არსებობს, რას ნიშნავს თქვენი შეფასებით ეს? მე დარწმუნებულია, რომ მათ ძალიან უნდათ ამ კითხვაზე პასუხის გაცემა, მაგრამ იციან, რომ მათი პატრონები სწორ პასუხს ძალიან უარყოფითად შეაფასებენ. ხო, უმარტივესი კითხვაა, ხო? არსებობს ორი სქესი, მარტივი პასუხი შეიძლება გასცე. ერთი სული აქვს დარწმუნებულია, რომ მათ გასცენ ამ ყველაფერს ორი პასუხი, იმიტომ რომ საქართველოს მოსახლეობისთვის 95%-ზე მეტისთვის, თუ არა კიდევ უფრო ბევრად მეტისთვის, არის აბსოლუტურად მიუღებელი ორი სქესის არსებობის ეჭქვეშ დაყენება. მე დარწმუნებული ვარ ამის გამო, მათ ერთი სული აქვთ გასცენ სათანადო პასუხი ამ შეკითხვას, მაგრამ ვერ ბედავენ, იმიტომ რომ ეშინიათ საკუთარი პატრონების. აქედანაც ჩანს, რომ აბსოლუტურად ეს ადამიანები თავიდან ბოლომდე იმართებიან გარედან, მათ საერთოდ არ აინტერესებთ ქართული ხალხის განწყობა, ქართული ხალხის ინტერესები, ერთადერთი ვისი განწყობა და ინტერესებიც აინტერესებთ, ეს არის მათი უცხოელი პატრონები. სხვა ახსნა ამ კითხვაზე პასუხის გაცემისგან თავის შეკავებას უბრალოდ არ აქვს. გამარჯობა, ლევან ფანცხავა, რუსთავიორი, ბატონო ირაკლი, მე მინდა კითხო, თქვენ ისაუბრეთ საფეხბურთო სტადიონთან დაკავშირებით, მე გკითხავთ, ასევე დაანონსებულია ახალი აეროპორტის აშენება, სად აშენდება, რატომ მიიღეთ ეს გადაწყვეტილება, რამდენად შეუწყობს ეს ხელს ტურიზმის მეტად განვითარებას და თუ არის დაწყებული უკვე მოსამზადებელი სამუშაოები და აქვე გკითხავთ ეკონომიკის მიმართულებითაც, ჩვენ ხედავთ ოფიციალურ მონაცემებს გაზრდილ სტატისტიკას ტურიზმის მიმართულებით, ალბათ ეს აეროპორტიც ერთგვარად შეუწყობს ამას ხელს.
ამაზეც რომ გვიპასუხოთ და ასევე ეკონომიკა გაზრდილია, როგორც ვხედავთ სახსტატის მონაცემებში 9%-ით, ბოლო მონაცემები რაც არის, როგორია თქვენი პროგნოზი უკვე მიმდინარე წლის განმავლობაში? რა თქმა უნდა, აეროპორტის პროექტიც არის ძალიან მნიშვნელოვანი. დღევანდელი აეროპორტის, თბილისის აეროპორტის რესურსი არის 4 მილიონი მგზავრი წელიწადში. ანუ 4 მილიონი მგზავრზე მეტის მასპინძლობა არსებულ აეროპორტს არ შეუძლია. მაშინ, როდესაც გვაქვს ჩვენ ზარდი დინამიკა ტურიზმის სფეროში, ვიზიტორების სფეროში, და მას უნდა უპასუხოს, რა თქმა უნდა, ახალმა ინფრასტრუქტურამ და სწორედ ამ მიზანს ემსახურება ახალი აეროპორტის მშენებლობა. სამუშაოები აქაც არის დაწყებული, რაც შეეხება ლოკაციას, ვაზიანის ტერიტორიაზე განიხილება ახალი აეროპორტის მშენებლობა და აქტიური სამუშაოები წარიმართება იმისათვის, რომ პარტნიორებთან დაიდოს ხელშეკრულება ახალი აეროპორტის განსავითარებლად. ეს სამუშაოები ძალიან სწრაფ ტემპში წარიმართება. 2029 წლისთვის არის, როგორც მოგეხსენებათ, დაგეგმილი პროექტის პირველი ფაზის დასრულება, რის შემდეგაც უკვე განხორციელდება პროექტის მეორე ფაზა. საბოლოო ჯამში ჩვენ ნაბიჯ-ნაბიჯ გავყვებით იმ დინამიკას, რაც არის პროგნოზირებული ვიზიტორების გაზრდის თვალსაზრისით. ახალი აეროპორტის მშენებლობის შემდეგ 18 მილიონამდე იზრდება აეროპორტის რესურსი, წლის განმავლობაში 18 მილიონ ვიზიტორს უმასპინძლებს ახალი აეროპორტი. შესაბამისად, ესეც არის მასშტაბური პროექტი, რომელიც ემსახურება არა მარტო თბილისის განვითარებას, არამედ მთლიანად ჩვენი ქვეყნის განვითარებას და ჩვენი ეკონომიკური პოტენციალის მაქსიმალურად ათვისებას. ეკონომიკა იზრდება, ჩვენ ძალიან დადებითი მაჩვენებლით დავასრულეთ. გასული წელი 9%-იანი ეკონომიკური ზრდა ჰქონდა წლის განმავლობაში და რა თქმა უნდა, იმედი გვაქვს, რომ მინიმუმ გავიმეორებთ იგივე შედეგს მომავალ წელსაც. შარშანდელი მაჩვენებელი იყო შარშანწინდელზე უფრო მაღალი, როგორც მოგეხსენებათ 2023 წელს ჩვენმა ეკონომიკურმა ზრდამ შეადგინა 7.8% და შარშანწინდელს გადააჭარბა შარშანდელმა მაჩვენებელმა. გვინდა რომ წლევანდელი მაჩვენებელი იყოს კიდევ უფრო მეტად მაღალი, რის ყველანაირი პერსპექტივაც არსებობს. იანვრის თვე არის საკმაოდ აქტიური ეკონომიკური თვალსაზრისით და კიდევ უფრო გავააქტიურებთ პროცესებს, რა თქმა უნდა, წლის განმავლობაში. შესაბამისად, აბსოლუტურად რეალურია ის, რომ 9%-ს გადააჭარბოს ლევანდელმა ზრდის მაჩვენებელმა. წინასწარი საბიუჯეტო საპროგნოზო მაჩვენებელი არის 6%, თუმცა თქვენ იცით, რომ ყოველთვის სერიოზულად ვაჭარბებდით ხოლმე სერიოზულ მაჩვენებელს, მათ შორის წინასწარ მაჩვენებელს, მათ შორის სავალუტო ფონდის წინასწარ მაჩვენებელს, შესაბამისად 9%-ზე უფრო მაღალი ზრდა არის რეალური მაჩვენებელი. დანარჩენი, რა თქმა უნდა, ბევრ რამეზე იქნება დამოკიდებული რეგიონულ პროცესებზეც, თუმცა კიდევ ერთხელ ვიტყვი, 9%-ზე უფრო მაღალი ზრდა 2025 წელს ეს არის აბსოლუტურად რეალური. მოგესალმებით, საზოგადოებრივმა უწყებელი თათია ტაბიშაძე. მოკლედ დავსვამ ამ შეკითხვას ამერიკასთან ურთიერთობების გადატვირთვის ნაწილში, როგორ და როდის გესახებათ ეს? ჩვენ, რა თქმა უნდა, ვართ ძალიან დაინტერესებული, რომ მოხდეს ურთიერთობების გადატვირთვა და უფრო მეტიც, ჩვენ განვაცხადეთ, რომ გვინდა სუფთა ფურცლიდან განმაახლოთ სტრატეგიული პარტნიორობა ამერიკის შეერთებულ შტატებთან და უფრო მეტიც გვინდა ეს გავაკეთოთ კონკრეტული გზამკვლევით. დაახლოებით ისეთივე გზამკვლევით, როგორც არის შედგენილი ევროკავშირის საქართველოს ურთიერთობებისთვის, როგორც არის ასოცირების დღის ეს რიგი, მზად ვართ, რომ კონკრეტული გზამკვლევით, კონკრეტული ინდიკატორებით, კონკრეტული სამიზნე მაჩვენებლებით განვაახლოს სტრატეგიული პარტნიორობა ამერიკის შეერთებულ შტატებთან. ჩვენ ვართ მოხარული, რომ გვაქვს ღირებულებითი თანხმედრა ახალი პრეზიდენტის ადმინისტრაციასთან. ბევრი რამ იქნება დამოკიდებული იმაზე, თუ რამდენად შეძლებს პრეზიდენტ ტრამპის ადმინისტრაცია Deep State-ის სრულად დამარცხებას ამერიკის შეერთებულ შტატებში. ჩვენ ვართ ზოგადად ოპტიმისტურად განწყობილი და კიდევ ერთხელ გვაქვს სრული მზაობა იმისათვის, რომ გადაიდურთოს ქართულ-ამერიკული ურთიერთობები. და ასევე მინდა გკითხოთ ევროპულ ნაწილთან დაკავშირებით ისმის კვლავ კრიტიკა სანქციების დაწესებასთან დაკავშირებით ამ მხრივ უახლესი განცხადება გააკეთა ესტონეთის პარლამენტმა და შემიძლია ციტატა ამოვიკითხო, შეიზღუდოს კომუნიკაცია არალეგიტიმურ მთავრობასთან და მოუწოდებენ ისინი ევროკომისიას და ევროკავშირის წევრებს, რომ დააწესონ ინდივიდების მიმართ სანქციები. როგორ აპირებთ ახლა უკვე ევროპული მიმართულებით ურთიერთობების დარეგულირებას? იმ პირობებში, როდესაც Deep State-ზე არის წნეხი ამერიკის შეერთებულ შტატებში, Deep State არის კიდევ უფრო მეტად გააქტიურებული ევროპაში. თქვენ იცით, რომ განსაკუთრებით ბალტიისპირეთის ქვეყნებში არის Deep State-ის გავლენა
ძალიან სერიოზული, ეს აისახება რა თქმა უნდა ესტონეთსაც. ნუ ჩვენ ესტონეთთან ვრჩებით სამხრივი მეგობრობის რეჟიმში, ეს არის ერთ-ერთი რაც შემიძლია გითხრათ, რა თქმა უნდა ასეთი განცხადებები არის მიუღებელი, ეს არის ცალსახად ანტიქართული განცხადება, რაც გამოხატავს უპატივცემულობას ქართველი ხალხის ნების მიმართ, თუმცა ჩვენ ვრჩებით ცალმხრივი მეგობრობის რეჟიმში ესტონეთთან გამომდინარე ისტორიული მეგობრობიდან, რომელიც არის ჩამოყალიბებული ქართულ და ესტონელ ხალხებს შორის. და ბიზნესის ცალკეული წარმომადგენლები საუბრობენ, რომ რთული ეკონომიკური პროცესები გველის ლარის გაუფასურებაზე აკეთებენ აქცენტს, რა მოლოდინები უნდა ჰქონდეს ამ კუთხით საზოგადოებას. ესენი არიან რადიკალური ოპოზიციის ხარდამჭერები, ისინი ასე ლაპარაკობენ უკვე წლებია. 2020 წლიდან მოყოლებული განსაკუთრებით ისინი საუბრობენ ასეთ ტონალობაში, მუდმივად საუბრობენ რისკებზე, პრობლემურ განვითარებაზე, საბოლოო ჯამში ძაღლი ღებდა, კარავანი მიდიოდა და თქვენ ხედავთ, რომ ამ განცხადებების ფონზე ჩვენ შევძელით და ჩვენი ქვეყნის ეკონომიკა 4 წელიწადში გავზარდეთ 40 მილიარდი ლარით. მაშინაც ეს რადიკალური ოპოზიციის ხარდამჭერები, მათ შორის ხარდამჭერი ბიზნესმენები მოასწავებდნენ ათასუბედურებას ჩვენი ქვეყნისთვის, თუმცა საბედნიეროდ, ჩვენი ქვეყნისთვის საბედნიეროდ რადიკალების პროგნოზები არასოდეს მართლდებოდა, ჩვენი ქვეყანა განაგრძობდა ეკონომიკურ განვითარებას, 40 მილიარდი ლარით გავზარდეთ ჩვენი ეკონომიკა 4 წელიწადში და ჩვენი მიზანი შემდეგი 4 წლისთვის არის ასევე 40 მილიარდი ლარით ქვეყნის ეკონომიკის გაზრდა 2028 წლის ბოლოსთვის ჩვენი ეკონომიკა უნდა იყოს მინიმუმ 130 მილიარდი ლარი. როგორც არ უნდა საუბრობდნენ ეს ადამიანები, ჩვენ განვაგრძობთ რა თქმა უნდა ზრუნვას ჩვენი ქვეყნის განვითარებას. გამარჯობა, გიგაბენია BMG. ბატონო ერეკლი პირველ რიგში სტადიონთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ, მაინტერესებს ბიუჯეტი თუ არის დათვლილი, რამდენი დაიხარჯება, როდიდან აპირებთ რომ დაიწყოთ პროცესები და ასევე საინტერესოა თქვენ ახსენეთ ორი ადგილი, სადაც შეიძლება აშენდეს სტადიონი. აქამდე იყო საუბარი, რომ შეიძლება ეს აეროპორტთან ახლოსაც აშენებულიყო, ბაზიანის აეროპორტს გულისხმობ, რომელიც უნდა აშენდეს. თუ შეგიძლიათ გითხრათ, რომელი ადგილები არის ამ დროისთვის გათვალისწინებული და ბიუჯეტი რამდენი იქნება უკაცრავად. რაც შეხება მიმართულებები დაახლოებით შემიძლია გითხრათ, ეს არის აეროპორტის მიმართულება, ეს არის რუსთავის მიმართულება. ამ ორი მიმართულებით მიდის მსჯელობა, ლოკაციებს ვერ დაიკონკრეტებთ. მას შემდეგ, რაც უკვე ჰოლანდიურ კომპანიასთან ერთად შეირჩევა კონკრეტული ლოკაცია, შეგვიძლია რა თქმა უნდა დავაზუსტოთ საზოგადოების წინაშე ეს ინფორმაცია. რაც შეხება ვადებს, პირველ რიგში არის კონცეფცია მოსამზადებელი, არქიტექტურული პროექტია შემდეგ მოსამზადებელი. ჩვენ ვარაუდობთ მომავალი წლის აპრილში, 2026 წლის აპრილში მშენებლობის დაწყებას. უშუალოდ მშენებლობა ვფიქრობთ, რომ დაიწყება მომავალი წლის აპრილში, ეს არის აბსოლუტურად რეალური. შესაბამისად 2028 წლის ბოლომდე მშენებლობის დასრულებაც არის აბსოლუტურად რეალური. დანარჩენი დაზუსტდება რა თქმა უნდა პროცესში. ბიუჯეტიც დაზუსტდება, რა თქმა უნდა ჩვენ გვაქვს წინასწარი გათვლები, მაგრამ მირჩევნია დავაზუსტოთ ბიუჯეტი და ამის შემდეგ მოგასწრებით კონკრეტულ ინფორმაციას. რაც შეხება ეკონომიკურ ზრდაზე ისაუბრეთ, თქვენ თქვით, რომ 9%-ზე მაღალი იქნება წელს ეკონომიკური ზრდა. მაგალითად, ლევან დავითაშვილმა ორშაბათს თქვა, რომ საბაზისო სცენარით 6%-იან ზრდას ელიან, ხოლო თუ პროცესები გაგრძელდა ნეგატიური მიმართულებით და დღეს ქვეყანაში არც თუ ისე კარგი მდგომარეობა გვაქვს, მაშინ 3% შეიძლება იყოს ეკონომიკური ზრდაო. რეალურად, როდესაც კერძო სექტორის დიდი ნაწილი ამბობს, რომ აი თქვენ ასევე თქვით, რომ ეკონომიკური აქტივობა იანვარში არის მაღალი, მაგრამ კერძო სექტორის დიდ ნაწილში ამბობენ, რომ მაგალითად ტურიზმის მიმართულებით მათ არ ყავთ დამსვენებლები, ჯავშნები არ არის, რესტორნებში მომხმარებლები არ ყავთ, მათ შორის გარკვეული ნაწილი მაგალითად თბილისში, როგორც ისინი ამბობენ, რესტორნებისა დაიხურა. რატომ ვერ ხედავთ მაგალითად თქვენ იმ გამოწვევებს, რაც დღეს არსებობს და ბიზნესის მხრიდან, აი მაგალითად, როდესაც ამბობენ ისინი, რომ გამოწვევები არის, ლევან დავითაშვილი რატომ ადასტურებს, რომ შეიძლება იყოს გარკვეული პრობლემები, თუნდაც მანამდე ტურიზმის სექტორზე თქვა მან დეკემბერში და თქვენ ახლა ამბობთ, რომ 9%-ზე მეტი იქნება. აი სხვადასხვა ვერსია რატომ განიხილება თუ შაბათის შემდეგ 5 შაბათამდე შეიცვალა გარკვეული მოლოდინები. ჩვენ სხვადასხვა ვერსია არ გვაქვს. ბატონ ლევან დავითაშვილი საუბრობდა პესიმისტურ სცენარზე და პესიმისტური სცენარის ფარგლებში საუბრობდა 3%-იან მაჩვენებელზე. არის საბაზისო მაჩვენებელი, რაც არის ბიუჯეტის დოკუმენტში ასახული, ეს არის 6%-იანი მაჩვენებელი და არის რეალური
სამიზნე მაჩვენებელი და ვფიქრობთ, რომ ეს არის 9% და შეიძლება იყოს უფრო მაღალიც ჩვენი ეკონომიკური ზრდა. შესაბამისად, ჩვენ ერთ და იგივე რამეზე ვსაუბრობთ, რა თქმა უნდა, ნებისმიერი პასუხისმგებლობის მქონე მთავრობა უნდა საუბრობდეს, უნდა შეძლობდეს, ითვალისწინებდეს როგორც პესიმისტურ სცენარს, ასევე საბაზისო სცენარს, ასევე ოპტიმისტურ სცენარს. ჩვენ ყოველთვის ვახერხებდით საბაზისო სცენარზე უფრო მაღალი შედეგის ჩვენებას. აქედან გამომდინარე, აქ არის სრული თანხმოთრა გუნდში. მართალია, საბაზისო სცენარი, რაც არის ასახული ბიუჯეტის დოკუმენტში, არის 6%, მაგრამ ისევე როგორც წინა წლებში, ვფიქრობთ, რომ აქაც გვექნება გადაჭარბებული მაჩვენებელი წლის ბოლოს. რაც შეეხება ტურიზმს, ჩვენ გვაქვს ინფორმაცია სხვადასხვა მიმართულებით, რა თქმა უნდა, არის კონკრეტული მიმართულეები, სადაც არის გარკვეული სირთულეები, თუმცა მაგალითად, ვავიღოთ იგივე სამთო კურორტები, მაგალითად იგივე ბაკურიანში იმდენი დამსვენებელია, ანუ სარეკორდო მაჩვენებელია, რომ ინფრასტრუქტურული კუთხით შეიქმნა გამოწვევები და ამაზე აუცილებლად ვიმუშავებთ იმისათვის, რომ შემდეგ სეზონს ბევრად უფრო მომზადებული შეხვდეს ეს კურორტი, ბაკურიანის კურორტი. აჭარაში ტურიზმის კუთხით არის უპრეცედენტო მაჩვენებლები იანვრის თვეში. ამიტომ ჩვენ ვამბობთ რას, რომ იანვარში არის კარგი აქტივობა, მაღალი აქტივობა ტურიზმის სფეროში მათ შორის, შესაბამისად ესეც გვაძლევს ოპტიმისტური პროგნოზის გაკეთების საშუალებას. დასრულეთ. მაგრამ რომ ამბობენ, რომ აი ეს იყო მაგალითად ახალი წლის დღეებში, ბაკურიანის შემთხვევაში გეთანხმებით, რომ ბევრ ბიზნესმენს უთქვამს, რომ ახალი წლის დღეებში მათ ჰქონდათ ჯავშნები და სტუმრებიც ყავდათ, თუმცა მას შემდეგ ჯავშნები აღარ არის. ამბობენ, რომ თებერვალი, მარტი ფაქტობრივად არ აქვს ჯავშნები და გარდა ბაკურიანისა ხომ გვაქვს სხვა ქალაქებიც, მათ შორის თბილისი, სადაც საუბრობენ იმაზე, რომ კრიზისი მოსალოდნელი არის. გარდა ამისა, კერძო სექტორის ნაწილი არა მხოლოდ ტურიზმის მიმართულებით, ზოგადად ეკონომიკურ კრიზისელის წელს. თქვენ თქვით წეღან, რომ ვინელის? როგორ? ვინელის კრიზისი? კერძო სექტორის ნაწილი. ნაწილი, რომელსაც აქვს თავისი პოლიტიკური მიგერძოება, ითხოვენ, ვინ ეკითხება ბიზნესმენს რიგარეში არჩევნების მოთხოვნას. რა თქმა უნდა, ასეთი ადამიანები, ვისაც აქვს პოლიტიკური მიგერძოება, ასეთი ადამიანები მუდმივად საუბრობენ კრიზისზე, რომელიც არასდროს არ დადგა მალობა ღმერთს ამ 4 წლის განმავლობაში ჩვენს ქვეყანაში. ხომ ადამიანებს აქვს პოლიტიკური მიგერძოება, მათ უნდათ რომ ხელისუფლებაში დაბრუნდეს მაცმოძრაობა, რომელიც სწორედ რომ ბიზნესის რეკეტით იყო გამორჩეული და ამის გამო აქვს იმედი, რომ ქვეყანაში იქნება კრიზისი და მზად არიან ამას საკუთარი ბიზნეს ინტერესებიც კი გადააყოლონ. ხო, აბსოლუტურად გაუგებარია ეს ბიზნესმენები, რომლებიც თქვენთვის რადიკალური ოპოზიციის მხარდამჭერები არ არიან და ვის აზრსაც თქვენ გაითვალისწინებდით, რომ ეთქვათ, რომ ახლა პრობლემები არსებობს. ვის აზრს გაითვალისწინებთ? მე მზად ვარ ყველას აზრი გავითვალისწინო, ეს ერთი. როგორც ყველა არის ჩვენი მოქალაქე და მithumedes ბიზნესის ინტერესები უნდა იყოს ზოგადად დაცული, მაგრამ არიან ბიზნესმენები, რომლებიც ხელს აწერენ პოლიტიკურ აქტებს, მათ შორის ითხოვენ რიგარეში არჩევნების ჩატარებას, რითაც ადასტურებენ, რომ მათ სურთ ხელისუფლებაში დაბრუნდეს ის ძალა, რომელიც გამოირჩეოდა სწორედ ბიზნესის რეგეტით. ევროკავშირში ინტეგრაცია ქვეყნის და არ სურთ რუსული მომავალი. არა, მათ სურთ ბიზნესის რეგეტიორების ხელისუფლებაში დაბრუნება. ხო, მათ სურთ, მე გეტყვით, როცა ხელს აწერ პეტიციას რიგარეში არჩევნებთან დაკავშირებით, ამით ჩვენ ადასტურებ, რომ გინდა ხელისუფლებაში დაბრუნდეს ვინ? სააკაშვილის პარტია, გვარამიას პარტია, ხაზარაძის პარტია, გახარიას პარტია, ხო, ბიზნესის რეგეტი. აი ეს უნდათ ამ ადამიანებს სინამდვილეში არავითარი ევროპა და არავითარი რუსეთი არ არის აქ დღესასრიგის თემა. სინამდვილეში ამ ადამიანებს შეგნებულად სურთ ხელისუფლებაში დააბრუნონ ის ძალები, რომლებიც გამოირჩეოდნენ ბიზნესის რეგეტით. რომ დავუბრუნდეთ ჩემი ხას ვინ არის ბიზნესმენები? ვინ არიან ბიზნესმენები, ან ვინ არის ბიზნესმენი, ვისაც არ მიიჩნევთ ეგრეთ წოდებული რადიკალური ოპოზიციის მხარდამჭერად და ვის აზრსაც გაითვალისწინებდით, რომ აი თქვას, რომ მართლაც რთულ ვითარებაში ვიმყოფებით და ყველას აზრი უნდა გავითვალისწინოთ, მათ შორის რადიკალური ოპოზიციის მხარდამჭერი ბიზნესმენების აზრის უნდა გავითვალისწინოთ, თუ ეს აზრი ეხება ბიზნესს. თუ ეხება ბიზნესს, მათი აზრი გავითვალისწინებთ. თუ ითხოვენ რიგარეში არჩევნებს და ნაცების დაბრუნებას, ანუ ბიზნეს რეგეტის დაბრუნებას, მაშინ ამას ვერ გავითვალისწინებთ, მაგრამ სადაც ისინი საუბრობენ ობიექტურად ბიზნესის ინტერესებთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, მათ საუბარს უნდა გავითვალისწინოთ. ჩვენ ყველას თავრობა ვართ, ხო, ჩვენ ვართ მათ შორის რადიკალური ოპოზიციის მხარდამჭერი ბიზნესმენების თავრობაც. ამიტომ მათი აზრის უნდა გავითვალისწინოთ, ოღონდ უნდა გავითვალისწინოთ არა მათი პოლიტიკური მოთხოვნები, არამედ ის მსჯელობა, რომელიც უკავშირდება ბიზნესის ინტერესებს. მოვიდნენ
ისაუბრონ იმაზე თუ რა ჭირდება ქვეყანაში ბიზნესის განვითარებას და კი ბატონო, მაგრამ როცა გამოდიან პოლიტიკური მოთხოვნებით, ეს მგონია რომ არ არის მაინც მათი საქმე. კი ბატონო, ანაკლიაზეც მინდა გკითხოთ, გასული წლის მაისში გავიგეთ რომ ჩინურ-სინგაპურული კომპანია კონსორციუმი იქნებოდა ინვესტორი ანაკლიის სპორტის, მაშინ ლევან დავითაშვილმა გვითხრა რომ უახლოეს მომავალში გაფორმდებოდა ხელშეკრულება, თუმცა ამ დრომდე რაიმე სახის დამატებითი დეტალები ამ პროექტთან დაკავშირებით არ გვაქვს. საბოლოოდ როდის გაფორმდება ხელშეკრულება, რა ეტაპზე არის ახლა ეს პროცესი და ასევე ლევან დავითაშვილმა ორშაბათს თქვა რომ გარკვეული ინვესტორებიც მოიზიდებიან ამ მიმართულებით გაფართოვდება უკაცრავად კონსორციუმიო. უფრო მეტი დეტალი რომ გვითხრათ, რას გულისხმობთ ამ გაფართოებაში? კი, ამასთან დაკავშირებით კითხვები დაისვა უშუალოდ ლევან დავითაშვილის მიმართ, მან ყველა კითხვას გასცა პასუხი. მუშაობა ახლაც არ იმართება ამ დღეებშიც კი. გსტუმრობენ კონსორციუმის წარმომადგენლები და მათთან აქვს ინტენსიური მოლაპარაკებები, პირველ ვიცე-პრემიერს, ეკონომიკის მინისტრს და შესაბამისად ხელშეკრულების დადების პროცესი არის უკვე ინტენსიურ ფაზაში შესული. ამას თავისი ვადები ჭირდება, უამრავი დეტალია დასუსტებელი და სათანადო დროში ეს ყველაფერი გაკეთდება. მთავარი არის ის, რომ მოლაპარაკების პროცესი არც ერთი დღით არ აფერხებს პროექტის განხორციელებას. თქვენ იცით, რომ ახლაც ამ დღეებშიც მიმდინარე პროცესია. ბელგიური კომპანია არის დაკავებული ინფრასტრუქტურის სამუშაოებით, ხდება დაღრმავების სამუშაოების განხორციელება, ტალღჭრელების ორგანიზების სამუშაოების, ასე ვთქვათ, სამუშაოები წარიმართება. ეს არის მიმდინარე პროცესი. ანუ ხელშეკრულებასაც მოეწერება ხელი, არც ერთი დღით ეს სამუშაო პროცესი არ აფერხებს ინფრასტრუქტურის პროცესების წარმოებას. ხელშეკრულება ამას და როდის შეიძლება დასრულდეს ეს პროცესი? მალე უნდა დასრულდეს, რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ გაიმეორებ, ამ დღეებში წარიმართება ეს პროცესები. კიდევ ერთხელ გაიმეორებ, გამომდინარე იქიდან, რომ არც ერთი დღით არ აფერხებს მოლაპარაკების პროცესი სამუშაოებს, ჩვენ გვაქვს გარკვეული დრო, მაგრამ რა თქმა უნდა, ჩვენს ინტერესებშია, რომ რაც შეიძლება მალე მოეწეროს ხელი ამ ხელშეკრულებას. ბატონო, კიდევ ორი კითხვა მექნება. ერთი ეხება, აუცილებლად უნდა გკითხოთ, იმიტომ რომ თქვენგან და ზოგადად ქართული ოცნების სხვა წარმომადგენლების მხრიდან ამ თემაზე კომენტარი არ მოგვისმენია. ოკუპირებულ აფხაზეთში 15 წელი მიუსაჯეს კახა მურადოვს, ის არის საქართველოს მოქალაქე და ამავე დროს ოკუპირებული აფხაზეთი ეგრეთ წოდებული მოქალაქე, მას ბრალს სდებენ საქართველოს სასარგებლოდ სახელმწიფო ღალატში. თქვენ თუ გქონდათ კომუნიკაცია შესაბამის უწყებებთან საერთაშორისო მიმართულებით ვგულისხმობ, მათ შორის რამე თუ გააკეთეთ ამ ხრივ ან რამე თუ კეთდება, რისი თქმაც შეგიძლიათ ახლა? მე ზოგადად შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენ ყოველთვის ვიცავდეთ ჩვენი მოქალაქეების ინტერესებს და მომავალშიც ამას გავაკეთებთ და განსაკუთრებით როცა საქმე ეხება ოკუპირებულ ტერიტორიებს. ეს არის ის, რაც შემიძლია ზოგადად გითხრათ, გასაგები მიზეზის გამო მე დეტალს ამასთან დაკავშირებით ვერ ვიტყვი. მაგალითად არ დაგმეთ რუსეთის ეს რიგი ჩვენ გვაქვს ჩვენი პოლიტიკა, რომელიც ამართლებს ხოლმე ჩვენთვის თავარია ჩვენი მოქალაქეების ინტერესების მაგალითად სად გაამართლა? ბატონო, რუსეთთან მიმართებით ამ პოლიტიკამ სად გაამართლა? მარტივად შემიძლია გაგახსენოთ ციფრები და შემიძლია ამოგიღოთ ზუსტად ციფრები, რამდენი ადამიანი იყო დე-ფაქტო რეჟიმის პატიმრობის ქვეშ თავის დროზე 2012 წლამდე და როგორია ეს მაჩვენებლები ჩვენს პირობებში. რამდენი ინციდენტი იყო ხოლმე ეგრეთ წოდებულ საზღვარზე და რამდენი არის დღეს. ანუ სტატისტიკაც კი 10 მაგად გაუმჯობესებული სტატისტიკაც კი ადასტურებს იმას, რომ ამის გამო მადლობა უნდა გითხრათ? არა, ეს არის ჩვენი უკეთესი პოლიტიკის შედეგი. ჩვენი პრაგმატული და სწორი პოლიტიკის შედეგი და ჩვენი ზრუნვის შედეგი ჩვენი მოქალაქეების მიმართ. კარგი, როგორც ვუნავთ, ამას გრძნობენ ოკუპირებულ ტერიტორიაზე. ასევე მინდა გკითხოთ 20 იანვარს ჟურნალისტი ხართ და გითხებსავთ თუ შეფასებებს აკეთებთ. მე ხანდახან გითხობს გისვათ ხოლმე და მეუბნებით რომ ჟურნალისტის საქმე არ არის პასუხის გაცემა და ხა შეფასებას რატო აკეთებთ ჟურნალისტი ხართ? გრძნობენ მეთქი, ანუ არაფერი შეფასება არ გამიგეთ. გრძნობენ ოკუპირებულ ტერიტორიაზე, როგორ იცავთ მათ? თქვენ შეფასება გააკეთეთ, თქვენი საქმე არის კითხვების დასმა და პასუხების მოსმენა და სხვა შემთხვევაში მეც დაგისვათ ხა კითხვას, რამდენი სქესი არსებობს და დარწმუნებული ვარ, რომ არ გაცემთ ამ კითხვას პასუხს. ხო არა გაქვთ? ყველამ ვიცით რამდენი სქესი არსებობს, მაგრამ ამაზე არ საუბრობთ. ბატონო ირაკი, დონალდ ტრამპს თუ დაურეკეთ და მიულოცეთ. რამდენია? დონალდ ტრამპს თუ დაურეკეთ. არა, არ გინდათ ხო პასუხის გაცემა. არ იცით რამდენი სქესი არსებობს? მე ვიცი კაცო, თქვი დღეს რამდენი ხო, რატომ მეკითხებით? არა, თქვენ არა, ბიოლოგიის გაკვეთილზე ვართ? არა, თქვენ ადასტურებთ, რომ რას ვადასტურებ?
ორი სქესი რომ არსებობს. არ ვიცი, სხვა სქესი არ გამიგია, ქალი და კაცი. კი, გენდერიც ორია, ხო? გენდერი თქვენ სქესისა და გენდერის განსხვავება მე არა, მე არ ვასხოვებ სქესს და გენდერს. მე არ ვასხოვებ სქესს და გენდერს ერთმანეთისგან. დონალდ ტრამპს დაურეკეთ. არ ქონია სატელეფონო საუბარი, ჩვენ იულოცეთ, როგორც სოციქსელების მეშვეობით, ასევე ოფიციალური წერილი დონალდ ტრამპს პრეზიდენტობა ჩვენ კიდევ გაიმერებთ ჩვენს ინტერესებშია ურთიერთობების გადატვირთვა და რა თქმა უნდა ველოდებით შემხდარ ნაბიჯებს ამასთან დაკავშირებით ამის დროც ვფიქრობ რომ მოვა. და როგორ აპირებთ? აი თქვენ ყოველთვის ამბობთ რომ დაველოდოთ 20 იანვარს და ვპირდებოდით რომ 20 იანვრის შემდეგ რაღაცა ყველაფერი შეიცვლებოდა, მაგრამ ჯერჯერობით ვერაფერს ვხედავთ და როდიდან შეიძლება შეიცვალოს და იმ შემთხვევაში თქვენ თქვით რომ დღეს კიდევ ერთხელაც გაიმეორეთ რომ ეგრეთ წოდებულ deep states თუ დაამარცხებს ტრამპი, თქვენ ამაში მხარს უჭერთ და ასე შემდეგ, მაგრამ თუ ვერ დაამარცხა ტრამპმა deep state-ი, ანუ ამერიკის შეერთებულ შტატებში და საქართველოს შორის ურთიერთობა სტრატეგიული პარტნიორობა ვერ აღდგება, არ გენდობებათ ურთიერთობა? არა, მაგაზე არ არის საუბარი. უბრალოდ deep state-ი თუ ვერ დაამარცხდა, ეს იქნება პრობლემა, არა მარტო ქართულ-ამერიკული ურთიერთობებისთვის, არამედ ეს იქნება პრობლემა მთელი მსოფლიოსთვის. ეს არის ერთადერთი. ჩვენ რა თქმა უნდა დაინტერესებული ვართ, რომ ახალ ეტაპზე გადავიყვანოთ ქართულ-ამერიკული ურთიერთობები. deep state-ზე იქნება რა თქმა უნდა ეს ბევრად დამოკიდებული deep state-ის დამარცხებაზე ვიქონიოთ ოპტიმისტური მოლოდინები. ეს არის რაც მინდა გითხრათ. პრობლემა იქნება არა მარტო საქართველოსთვის და ქართულ-ამერიკული ურთიერთობებისთვის, არამედ მთელი მსოფლიოსთვის, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ deep state-ი არის დაკავებული მსოფლიოს მასშტაბით ომების გაჩაღებით და უამრავი პრობლემა შეუქმნა არაერთ ქვეყანას, ხო? რა მდგომარეობამდე მიიყვანეს უკრაინა, ხედავთ თქვენ. ხო? ან სხვა ქვეყნები აღარ მინდა ყველა ჩამოთვალო. რა თქმა უნდა, მსოფლიოსთვის იქნება მთლიანად პრობლემა, deep state-ის ვერ დამარცხება, არა მარტო საქართველოს. ჩვენ დავიტოვოთ, კი, deep state-ის პოლიტიკა მიიყვანა აქამდე, ამ მდგომარეობამდე, უკრაინა და საქართველოს მიმართაც ჰქონდა deep state-ს უკრაინიზაციის პირდაპირ ინტერესი და ამასთან დაკავშირებით უამრავი ინფორმაცია გვაქვს ჩვენ გავრცელებული. ხო, პირდაპირ ინტერესი არსებობს. რუსეთმა განახორციელა სამხედრო აგრესია უკრაინაში, მაგრამ კითხვა არ გაქვთ, რატომ არ მოხდა იგივე საქართველოში. იმიტომ რომ ჩვენ არ ავყევით deep state-ის სცენარს. ხვდებით, რაზეც არის საუბარი. ჩვენ რა სცენარი იყო და ომის სცენარი იყო. პირველი ფრონტის სცენარი იყო უკრაინაში, მეორე ფრონტის სცენარი იყო საქართველოში. არ არის ეს ლოგიკა. არა. შეიძლებოდა ჩვენ ვერ გაგვეძლო ზეწოლისთვის და ეს იქნებოდა deep state-ის სცენარზე აყოლა. ჩვენ რო ვერ გაგვეძლო ზეწოლისთვის, შანტაჟისთვის, ამ შემთხვევაში ჩვენ ავყვებოდით deep state-ის სცენარს, რაც სამწუხაროდ ვერ იქნა უზრუნველყოფილი უკრაინის შემთხვევაში. ძალიან სამწუხაროდ ჩვენი მეგობარი ქვეყანა უკრაინა არის განადგურებული, 10 მილიონამდე ადამიანი არის ტოლულად ქცეული, 3 მილიონი არის გახიზნული რუსეთში, დანარჩენი არის გახიზნული ევროპაში და სხვა ქვეყნებში, ინფრასტრუქტურა არის განადგურებული, ელექტროენერგიის გენერაციის ნახევარზე მეტი არის დაკარგული და განადგურებული, დაღუპულებზე აღარაფერს ვამბობ, ხო 100,000-ობით ადამიანი არის დაღუპული, გენოფონდი გაუნადგურეს უკრაინას. ეს არის ზუსტად იმის შედეგი, რომ უკრაინაში ვერ გაუძლეს deep state-ის ზეწოლას, რასაც გაუძელით ჩვენ, ხო, ზეწოლას და შანტაჟს. მოგესალმებით, ტელეკომპანია პოსტები, ნუცა კოროშინაძე. ერთი დააზუსტოს და მე გიპასუხებ თქვენ ნებართით. ანუ ეს რომ დავაზუსტოთ, აი სცენარი deep state-ის, ხო? აი თქვენ თქვით რომ უკრაინამ ვერ გაუძლო deep state-ის სცენარს, რის გამოც დღეს არის განადგურებული. მე და საქართველოს უმრავლესობას გონია რომ ამაში მხოლოდ და მხოლოდ დამნაშავე არის რუსეთი. აი რა სცენარი იყო deep state-ის, რასაც უკრაინამ ვერ გაუძლო, რის გამოც ის განადგურდა. აი რომ აგვიხსნათ და ასევე საინტერესოა ის საქართველოს გადაურჩა ამ პროცესს. რა სცენარი იყო საქართველოს მიმართ deep state-ის მხრიდან და ვინ არიან ეს ადამიანები, ვინც ითხოვენ საქართველოს განადგურებას. ნახეთ, რაღაც მოხდა უკრაინაში და იგივე არ მოხდა საქართველოში. ეს კითხვები თქვენ უნდა დაუსვათ საკუთარ თავს. მე ხედავთ რომ განსაკუთრებულად სიღრმეებში ვერ შევალ. იმიტომ რომ ყველა კარტი რო გავხსნა, ამ შემთხვევაში შეიძლება რაღაც ხიდები დაიწვას ვიღაცეებთან. ამიტომ ყველა კარტს ვერ ხსნით. თქვენ დაუსვით თქვენ თავს ეს კითხვა. რატომ მოხდა უკრაინაში ის, რაც არ მოხდა საქართველოში? ხო? მაგრამ რომ უკრაინის მთავრობა ღიად დასავლეთისკენ მიდიოდა და თქვენ ამ შემთხვევაში ქართული ოცნება არ მიდიოდა.
რა ლოგიკაა ხა ხო, მაგაში? მე ამ სცენარს ვხედავ. თქვენ მითხარით ის სცენარი რის გამოც უკრაინა ომშია. ჯერეთი საიდან დაინახეთ, რომ ჩვენ არ მივიდიოდით ღია დასავლეთისკენ, რა არ გავაკეთებთ? მიდიხართ დასავლეთისკენ? აბა რას ვაკეთებთ? 2020 ჯერ ავიღოთ 2022 წლის დასაწყისი და 2021 წლის ბოლო, ხო? ჯერ მაქედან დავიწყოთ. აი რა ნაბიჯი გადადგა უკრაინამ ისეთი, რაც არ გადაუდგამს საქართველოს, ხო? აი რა იყო ეგეთი. გამახსენეთ ერთი ნაბიჯი. ჩვენ ხელისუფლების პირობებში ხელი მოვაწერეთ ასოცირების შეთანხმებას, შემდეგ DCFTA-ს, შემდეგ ვიზა ლიბერალიზაცია, ყველაფერს ვაკეთებდით ამისათვის. ხო, სად იყო, აი რა იყო ეს ნაბიჯი, რამაც განაპირობა ის, რომ რუსეთმა განახორციელა სამხედრო აგრესია უკრაინაში და რა საქართველოში. მაშინ, როდესაც საქართველოში ამის გაკეთება იქნებოდა უფრო მარტივი რუსეთისთვის, ხო? ბატონო, თელმა მსოფლიომ ვერ დაამარცხა, ესე იგი Deep State და გამოდის, რომ თქვენ დაამარცხეთ? Deep State-ს აქვს თავისი გავლენები მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში. Deep State-მა მოაწყო რევოლუცია სხვადასხვა ქვეყანაში. თქვენ ხო ხედავდით, რომ ძალიან დიდი ძალები ყავდათ ჩართული საქართველოს წინააღმდეგ. ერთ სამი Deep State-ის ერთ გვერდზე გავწიოთ, ხო? თქვენ ხო ხედავთ, რომ Deep State-ი იყენებდა ამერიკის და ევროკავშირის ოფიციალურ სტრუქტურებს, ამის ნახევარი მსოფლიო დაგვიპირისპირეს, ხო? და ვერ დაგვამარცხეს. ხო ეგრე იყო რეალურად, მაგრამ თქვენ ამტკიცებთ იმას, რომ საქართველოს უპირისპირდება ამერიკა და ევროკავშირი და ჩვენ გიმტკიცებთ იმას, რომ ამერიკა და ევროკავშირი კი არ გვიპირისპირდება. მე არ ვამტკიცებ თქვენ რასაც ამბობთ იმას. Deep State-ი. არა, თქვენ ხო ამტკიცებთ, რომ არა, უნდა მივცე მიკროფონი, მაგრამ მაინც ვერ მითხარით უკრაინამ რა გააკეთა ისეთი, რის გამოც ომი დაიწყო იქ და რის გამოც განადგურდა თქვენი თქმით ეს ქვეყანა. ანუ უბრალოდ რა გააკეთა უკრაინამ, რაც არ გააკეთა საქართველომ. თქვენ თვითონ რომ Deep State-ის სცენარი ვერ აიცილა ამ ქვეყანამ და რა გააკეთა? ჩვენ რას გთხოვდა ოპოზიცია ხო გახსოვთ? ბატონო, ოპოზიცია არ მაინტერესებს, გეკითხებთ რა გააკეთა უკრაინამ? ხო და რა არ გავაკეთეთ ჩვენ მაგას გეტყვით. და შესაბამისად გადავთარგმნით უკრაინას. ჩვენ გთხოვდა ინტენსიურ მილიტარიზაციას, ანუ გამოხატულ ინტენსიურ მილიტარიზაციას. ოპოზიცია ჩვენ გთხოვდა აგრესიულ რიტორიკას, უხეშ რიტორიკას. აი ეს იყო რასაც ითხოვდნენ ჩვენგან. ამას რო არ ვაკეთებდით, გვეძახდნენ პრორუსულ ხელისუფლებას. და იგივეს აკეთებდა სამწუხაროდ უკრაინის ხელისუფლება. ეს იყო იგივე აგრესიული უხეში რიტორიკა, ყოველად უსარგებლო უხეში და აგრესიული რიტორიკა. ეს იყო უხეში დამოკიდებულება მისკის შეთანხმების მიმართ, ხო? გახსოვთ როგორ წარიმართა ეს პროცესები. ეს იყო ინტენსიური მილიტარიზაცია და ასე შემდეგ. ანუ რუსეთი გააღიზიანა უკრაინამ? იყო პროცესები, რამაც საბოლოო ჯამში მდგომარეობა მიიყვანა რუსეთის სამხედრო აგრესიამდე უკრაინაში. და ჩვენ ავიცილეთ ეს ყველაფერი თავიდან საქართველოში. რომ გავიგო, უკრაინის თავრობის ხისტმა პოლიტიკამ და დამოკიდებულებამ მიიყვანა რუსეთი იქამდე, რომ ომი დაიწყო უკრაინაში. ნაბიჯ ყველაფერი მიდიოდა ამ ომამდე. ყველაფერი მიდიოდა ამ ომამდე და ჩვენ რაღაცებს არ ვაკეთებდით, რასაც ითხოვდა რადიკალური ოპოზიცია და რასაც ითხოვდნენ მათი პატრონები, ამიტომ არ მოხდა საქართველოში ის, რაც მოხდა უკრაინაში. ანუ უკრაინის თავრობის ბრალი ყოფილა თქვენი თქმით. ეგ არის თქვენი ლოგიკური დასკვნა. თქვენ ასე თქვით, ეს აგრესიული პოლიტიკა და ნაბიჯ რაც ხდებოდა. ლოგიკა არის მეცნიერება და თქვენი ლოგიკური დასკვნა არ გამომდინარეობს წანამძღვრებიდან, რაზეც მე ვისაუბრებ. IQ მაქვს დაბალი. ანუ ეს არის ამას ეწოდება შეცდომა წანამძღვრებში. კი, IQ-ის პრობლემაა, რა თქმა უნდა, როდესაც არასწორი დასკვნა გამოგაქვს იმ წანამძღვრებით, რომელიც არ გაძლევს ამ დასკვნის გამოტანის საშუალებას, ხო? ხო ხვდებით რაზეა საუბარი? ხო ხვდებით, როცა უკრაინის ბრალია ომი რო ამბობთ, ეს არა, მე არ მithქვამს. უკრაინამ ვერ აიცილა თავიდან ეს სხვა დასკვნაა. უკრაინამ თავიდან ვერ აიცილა ის, რის თავიდან აცილება შეიძლებოდა. ხო, იმიტომ რომ თქვენ რომ ის ხისტი პოლიტიკით, ნაბიჯებით, ნაბიჯები და პროცესები იქამდე, რომ რუსეთს მოუწია ომის დაწყება, ეს აი მანდაც ნახეთ რუსეთს მოუწია ომის დაწყება, ეს ხო თქვენი არასწორი დასკვნაა. ხვდებით რა შეასახმე? ხვდებით რა შეასახმე და თქვენ თავარ კითხვას არ გაიცით პასუხი. რატომ არ მოხდა საქართველოში ის, რაც მოხდა უკრაინაში? თქვენ გაიცით მაგას პასუხი? არა, ხო, მე გავიცი პასუხი, რომ ჩვენი პოლიტიკის შედეგი იყო ის ჩვენი პრაგმატულის ჩვენ არა, თავის ახრა რა შუაში. თავი სად დაუხარეთ? არა, სად დაუხარეთ თავი რუსეთს? ერთი ფაქტი მითხარით, სად დაუხარეთ თავი რუსეთს? 600-ზე მეტი, ერთი წამით.
600-ზე მეტ რეზოლუციას და აქტს შეუერთდით, რომელიც გმობდა რუსეთის სამხედრო აგრესიას უკრაინაში და რომელიც ხარს უჭერდა უკრაინის სუვერენიტეტს და ტერიტორიულ მთლიანობას. სად დაუხარეთ თავი რუსეთს? და ოპოზიცია სხვა რამეს ითხოვდა, იმას კი არ ითხოვდა, რომ თავი არ დაგვეხარა. ითხოვდა თავით შესულას ომში. აი ეს არის, რასაც ითხოვდა თქვენი ოპოზიცია. ბატონო რეგლი შტატების საკითხს გავაგრძელებ, უკვე ცნობილია ტრამპის ადმინისტრაციის ახალი საგარეო პოლიტიკა, მათ შორის მოვისმინეთ განცხადება, რომ ყველა სახელმწიფომ წინ უნდა წაწიოს ეროვნული ინტერესები, როგორი არის თქვენი შეფასება? რა თქმა უნდა, ეს არის ის, რაზეც ამდენი ხანია ვსაუბრობთ ჩვენ. თავარი არის ნებისმიერი სახელმწიფოს ეროვნული ინტერესები და მე ძალიან დადებითად შემიძლია გამოვიხმარო იმას, რომ ამ ეტაპზე უკვე განცხადების დონეზე განსაკუთრებულ პატივისცემას გამოხატავენ ახალი ადმინისტრაციის წარმომადგენლები სხვადასხვა ქვეყნის სუვერენიტეტის მიმართ. ეს არის, რა თქმა უნდა, ძალიან მისასალმებელი. თუ ამ განწყობას დაეფუძნება ქართულ-ამერიკული ურთიერთობები, ეს ურთიერთობები აუცილებლად თვისებრივად გადაიტვირთება. მოგესალმებით ბატონო ირაკლი, რატი ჭიჭონაია, აჭარის საზოგადოებრივი მოუწყებელი. ბათუმში რამდენიმე დღის წინ განვითარებულ მოვლენასთან დაკავშირებით მინდა გითხოთ კონკრეტულად გიორგი გახარიაზე თავდასხმასთან დაკავშირებით. გუშინ გამოიკითხა პროკურატურაში გიორგი გახარია, ასევე ყოველდღიურად პარტია გახარია საქართველოსთვის წევრები ითხოვენ კადრების გასაჯაროებას. თქვენ რა ინფორმაციას ფლობთ და რის თქმა შეგიძლიათ ამ წუთას მედიისთვის? არც გამოძიებას უნდა ქონდეს სრული წვდომა და მხარეებსაც უნდა ქონდეთ, რა თქმა უნდა, სრული წვდომა იმ მასალებზე, რაც დაკავშირებულია შესაბამის ინციდენტთან, ეს არის რაც შემიძლია გითხრათ. რაც შეეხება ინციდენტს, თქვენ ნახეთ, როგორ წარიმართა ეს ინციდენტი, ხო? იყო სიტყვიერი შელაპარაკება თავიდან, რასაც მოყვა ძალადობრივი აქტი გახარიას მხრიდან, რომელმაც ჭიქა ესროლა და ყავა შეასხა ქართული ოსნების პოლიტიკური საბჭოს წევრს და საქართველოს პარლამენტის წევრს სახელმწიფო პოლიტიკურ თანამდებობის პირს. ხო, ანუ აგრესიის აქტის განხორციელება, ფიზიკური აგრესიის წამოწყება მოხდა სწორედ გახარიას მხრიდან. ამას მოყვა შემდეგ გაგრძელება, რა თქმა უნდა, ყველა დეტალი უნდა იყოს შესწავლილი, მაგრამ ერთი რამ შემიძლია თქვა გახარიასთან მიმართებით. როცა ხარ ნაცი შენ გეგესრება თმენის ვალდებულება. როცა მოდის შენთან ადამიანი და გეუბნება მარტივ რამეს, მარტივ ჭეშმარიტებას, რომ შენ ხარ ნაცი, ხო? შენ ხარ ჯაშუში. ეს რაღაცას როცა გეუბნებიან და როცა ხარ მართლა ნაცი და ჯაშუში, შენ გეგესრება თმენის ვალდებულება. ეს არის მარტივი რამ, რაც შემიძლია უთხრა როგორც გახარიას, ისევე სხვა ნაცებს. მადლობა. აი, ერთი კითხვა და დავასრულებ. დიახ. ამერიკაში ლობისტურ კომპანიებზე რამდენს დახარჯავთ წელს და რამდენი დახარჯეთ გასულ წელს? საქართველოს მთავრობა. დიახ. ეს საჯარო ინფორმაცია და ამაზე წვდომა აქვს ნებისმიერ სუბიექტს, იყო კონკრეტული ხელშეკრულება, რომელსაც ამოეწურა საკუთარი ვადა, ეს არის ინფორმაცია, რაც ამ ეტაპზე შემიძლია გაგიზიაროთ. თუ იქნება ახალი კონტრაქტები, ამასაც ინფორმაცია იქნება საჯარო. მოგეთ ნებისმიერი ინფორმაცია ამას იქნება საჯარო.